ადმინდა სურათი. აგერ აკავად გლეხი ხალხი. აგარიც შემოვედი. ო და ერთი არავინ გეკითხება რა მაგაზე. აქ არის მდება ეს არხი. აი არხის გაუწმენდობისაგით მოხდა ესეთი კატასტროფა აგერა ხალხო. კაი, მაგაზე ვარ, ეხლა შევისწავლე. ო, აი ეს არხი არის მდება არასდროს არ გაწმენდა. ჩვენი გუბერნატორი ბატონი კარხა. გამარჯობა ბატონო კარხა. ემორი პაპიცე, გრასაზე გავარ გლოდები. ხო და არის მინდება ეს არხი მოხდა ეხლა ეს ამას ჩვენ ვერ დაუდგებოთ მეც ვერა ვერავინ დაუდგებოთ ამას მაგრამ ისეთი რამეა რომ მოხდა ამას უნდა პატარა დახმარება გლეხსა რაღაცა რომ შეერი არ დაჩეს კაცო და გამოიყვებოს ადამიანები ასეთი რაღაცები ხდება ეხლა განა მეორე რაღაცა მოხდა რაც არის ეგ არის